გამარჯობა, თქვენ უყურებთ ამერიკის ხმას და ყოველკვირეულ გადაცემას ხედვა ვაშინგტონიდან. მე ია მეურმიშვილი ვარ. დღეს გადაცემაში პრეზიდენტ ზელენსკის ვაშინგტონში ვიზიტს და მის შედეგებს შევაფასებთ. ყველასათვის მოულოდნელად განწირული რუხის სცენარების საწინააღმდეგოდ უკრაინა არ დაეცა. უკრაინა ცოცხალია და იბრძვის. ასევე ვისაუბრებთ იმაზე, მიმდინარეობს თუ არა ახალი ცივი ომი. მთავარი განსხვავება ის არის, რომ ეს არ არის ორპოლუსიანი ომი. პირიქით, ის მრავალპოლუსიანია. გადაცემის ბოლოს კი ამერიკელ ვეტერანს გაგაცნობთ, რომელმაც უკრაინაში ასობით რუსული ნაღმი გააუვნებელყო და კასეტური ბომბების ათასობით ნაწილი ამოიღო. არ მგონია ჩვენი სიცოცხლის მანძილზე ვინმე შეძლოს იმის თქმა, რომ უკრაინაში ნაღმების პრობლემა აღარ არსებობს. უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი მიმდინარე კვირას ვაშინგტონში იმყოფებოდა. მის ვიზიტს აფასებენ როგორც ისტორიულს, არამხოლოდ იმის გამო, რომ ეს ზელენსკის პირველი ვიზიტია ქვეყნის გარეთ, თებერვალში რუსეთის მიერ უკრაინაში ფართომასშტაბიანი ომის დაწყების შემდეგ. არამედ იმიტომაც, რომ ზელენსკი ომის პერიოდის პრეზიდენტია, რომელმაც კონგრესის გაერთიანებულ სესიას სიტყვით კაპიტოლიუმში მიმართა. უკრაინის პრეზიდენტმა შეერთებულ შტატებს მადლობა გადაუხადა უწყვეტი სამხედრო დახმარებისა და პოლიტიკური, ეკონომიკური და ჰუმანიტარული მხარდაჭერისთვის. მან კონგრესში რამდენიმე მნიშვნელოვანი გზავნილი გააჟღერა. ანი ჩხიკვაძე ისაუბრებს იმაზე, თუ როგორ ხედავენ ვაშინგტონში უკრაინის პრეზიდენტის ამ ნაბიჯის მნიშვნელობას და რას უნდა ველოდოთ მომავალში კიევსა და ვაშინგტონ შორის თანამშრომლობის კუთხით. თქვენი ფული არ არის ქველმოქმედება, ეს არის ინვესტიცია გლობალურ უსაფრთხოებასა და დემოკრატიაში. ასე მიმართა პრეზიდენტმა ზელენსკიმ ამერიკის კონგრესს აპლოდისმენტების და ოვაციების ფონზე. შეერთებულ შტატებში უკრაინის პრეზიდენტის ვიზიტს ისტორიულს უწოდებენ. ეს ზელენსკის პირველი ვიზიტი იყო ქვეყნის საზღვრებს გარეთ, მას შემდეგ რაც თებერვალში რუსეთი უკრაინაში ხელმეორე შეიჭრა. ზელენსკის სამი მიზანი ჰქონდა. ერთი იყო კონგრესში მხარდაჭერის გაზრდა, რადგან ზოგი მემარცხენე და ზოგი მემარჯვენე კანონმდებელი ამაზე ყოყმანობს და უკრაინის მიმართ ორპარტიული მხარდაჭერის განმტკიცება. მეორე ამერიკელ ხალხთან პირდაპირი საუბარი და მესამე ბაიდენის ადმინისტრაციის და კონგრესისთვის უკეთესი და უფრო მეტი იარაღის მიწოდების მოთხოვნა იყო. ბაიდენის ადმინისტრაცია ბევრს აკეთებს უკრაინისთვის, თუმცა ისინი ნელა მოქმედებენ ახალი ტიპის იარაღის მიწოდების კუთხით. ზოგი ფიქრობს, რომ ძალიან ნელა აწუდიან უკრაინას იარაღს. ამერიკაში ვიზიტამდე ზელენსკი ფრონტის ხაზზე ბახმუტში იმყოფებოდა, სადაც უკრაინასა და რუსეთს შორის მძიმე შეტაკებები მიმდინარეობს. ბახმუტი, რომელიც მიწასთანაა გასწორებული, რუსეთისთვის სტრატეგიული მნიშვნელობისაა, რათა შემდეგ უკვე მეზობელ სლავიანსკსა და კრამატორსკს შეუტიოს. თუმცა უკრაინის ჯარი რუსეთს ამ დრომდე აკავებს. ზელენსკი წარმომადგენელთა პალატის სპიკერს ნენსი პელოსის ბახმუტიდან ჩამოტანილი უკრაინის დროშა გადასცა, რომელზეც ჯარისკაცების გზავნილები ეწერა. იქამდე კი სანამ ამერიკის კონგრესის გაერთიანებულ სხდომას სიტყვით მიმართავდა, ის პრეზიდენტ ჯო ბაიდენს შეხვდა და მასთან ერთად საერთო პრესკონფერენცია გამართა. ჩვენ არ ვიცით, რა განიხილეს კულისებში. ალბათ ბევრი საიდუმლო საკითხი იქნა განხილული. სხვა იარაღის სისტემების გადაცემის შესაძლებლობა. შესაძლოა ზოგიერთ იარაღს უკვე აწვდიან უკრაინას, თუმცა ეს საჯაროდ არ ცხადება. ამ ვიზიტის დრო მნიშვნელოვანი იყო, რადგან იანვარში საქმიანობას ახალი კონგრესი დაიწყებს. უკრაინაში მკაცრი ზამთარი დგას და ომის ერთი წლის თავს უახლოვდებით. ამიტომ სწორი იყო პრეზიდენტ ზელენსკის ვაშინგტონში ახლა ჩამოსვლა. საკუთარ გამოსვლაში უკრაინის პრეზიდენტმა შეერთებულ შტატებს მადლობა გადაუხადა უწყვეტი დახმარებისთვის. ამერიკის კონგრესი ცოტახანში განიხილავს უკრაინისთვის დამატებით $45 მილიარდი სამხედრო და ეკონომიკური დახმარების გამოყოფას. ამ პაკეტის დამტკიცების შემთხვევაში ამერიკის მიერ უკრაინისთვის თებერვლის შემდეგ მიცემული დახმარების ოდენობა დაახლოებით $100 მილიარდი იქნება. ზელენსკისთან შეხვედრისას ამერიკის პრეზიდენტმა უკრაინისთვის პატრიოტის ტიპის ანტისაჰაერო სისტემის გადაცემის თაობაზე ოფიციალურად განაცხადა დამატებით $2 მილიარდი ღირებულების დახმარების პაკეტის ფარგლებში. ვიზიტმა დაადასტურა, რომ წარმოდგენა, რომ ამერიკა აღარ არის თავისუფალი სამყაროს ლიდერი, მცდარია. ჩვენ ვრჩებით თავისუფალი სამყაროს ლიდერად. ის არ წასულა ბერლინში, არც პარიზში, არც ბრიუსელში და არც ლონდონში. ის აქ ჩამოვიდა და ყველა მიცის, რატომ გააკეთა ეს. რადგან ჩვენ გვაქვს რესურსები და პოლიტიკური ნება, რომ დავეხმაროთ უკრაინას. ამერიკა რჩება შეუცვლელ ქვეყნად. ზელენსკი მას იცის, ეს იცის პუტინმაც. ზელენსკის ვიზიტი ასევე იყო გზავნილი რუსეთის პრეზიდენტისთვის. ვიზიტი პატრიოტის სისტემების გადაცემის, რაზეც აქამდე ამერიკა უარს ამბობდა, კონგრესის დახმარების და ბაიდენის განცხადების ფონზე, რომ უკრაინას იმდენ ხანს დავეხმარებით, რამდენიც საჭიროა, არის გზავნილი პუტინისთვის, რომ ამერიკა არ სადმიდის. პუტინის გათვლა ესაა, რომ ამერიკა შეწყვეტს უკრაინის დახმარებას და ეს ვიზიტი იყო სიგნალი, რომ ეს არ მოხდება.
მიმოხილველები ამბობენ, რომ ხარეებმა სავარაუდოდ განიხილეს, თუ როგორ ხედავენ ამ ომის დასასრულს და უკრაინის შესაძლებლობას გააგრძელოს კონტრშეტევა. ომის პერიოდის პრეზიდენტებმა სტრატეგია უნდა განიხილონ. ბაიდენს პირისპირ უნდა ენახა ზელენსკი, რათა ესაუბრა ფრონტზე მიმდინარე ვითარებაზე, უკრაინის უნარზე გააგრძელოს კონტრშეტევა და იმაზე, რა შესაძლებლობები აქვს რუსეთს. ამასთან ალბათ ისაუბრებდნენ იმაზეც, თუ რეალურად საომალოდ რა გათვლები აქვს ორივე მხარეს საჯარო პოზიციების მიღმა. ფრონტზე კი ვითარება კვლავ რთულია. უკრაინაში საუბრობენ იმაზე, რომ რამდენიმე თვეში რუსეთის პრეზიდენტი შეეცდება განახლებული ძალებით შეუტიოს უკრაინას, მათ შორის კიევს. თუმცა ამერიკელი მიმომხილველები ეჭვის თვალით უყურებენ იმას, თუ რამდენად გამოუვა ეს პრეზიდენტ პუტინს. მათ სტრატეგიული მიზნები არ შეუცვლიათ, ცდილობენ ძალების მობილიზებას ახალი შეტევისთვის, მომავალი 2-3 თვის მანძილზე. იქნება ეს ბელარუსიდან, ხარკევიდან თუ სხვა მიმართულებიდან. მათი მიზანი არა მარტო კიევზე ხელახალი შეტევა, არამედ ისაა, რომ უკრაინას აიძულონ რესურსები დონბასიდან, ბახმუტიდან და ყირიმიდან სხვა მიმართულებით გადაისროლოს. ამის გაკეთებას ეცდებიან, თუმცა სკეპტიკურად უყურებ რამდენად მოახერხებენ რუსები ჯარში არსებული პრობლემების გადაჭრას და შესაბამისად ახალწვეულების გაწვრთნას და ორგანიზებას. რუსეთის უნარს გაზაფხულისთვის ახალი იერიში წამოიწყოს, ბელარუსში მიმდინარე წვრთნებისა და მანევრების მიუხედავად სკეპტიკურად უყურებს გენერალი ფილიპ ბრიდლოვიც, რომელიც ნატოს ჯარების მთავარსარდალი იყო. ფიქრობ, უკრაინა გააგრძელებს სამხრეთში ტერიტორიების დაბრუნებას. დიდ მიღწევებს ვერ ვიხილავთ იქამდე, სანამ მიწა არ გაიყინება, რადგან ახლა ტალახი გადაადგილებას ართულებს. ვიხილავთ რუსეთის მიერ ტერიტორიის დათმობას ფრონტზე. ისმის ცნობები, რომ რუსეთი გაზაფხულზე ფართო იერიშისთვის ემზადება. რუსეთი იმუქრება, რომ ბელარუსიდან შეუტევს და იქ ძალებს ამაგრებს. თუმცა ამით რუსეთი ცდილობს შეცვალოს ფრონტზე არსებული სიტუაციის აღქმა, რომელიც ახლა აჩვენებს, რომ რუსეთი აგებს. თებერვლის შემდეგ პუტინი და რუსული მედია უკრაინაში რუსეთის ომს სპეციალურ სამხედრო ოპერაციას უწოდებს. 300 დღისა და რამდენიმე მნიშვნელოვანი მარცხის შემდეგ რუსეთის პრეზიდენტმა უკრაინაში მიმდინარე ბრძოლა პირველად მოიხსენია როგორც ომი და თქვა, რომ მოსკოვს ომის დასრულება სურს. ვაშინგტონში კი მას პასუხობენ, რომ ამის გაკეთება იოლად შეუძლია, თუ უკრაინიდან მის ჯარებს გაიყვანს. ანი ჩხიკვაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. უკრაინაში მიმდინარე რუსეთის ომის ფონზე მიმომხილველები ამბობენ, რომ მსოფლიოში რთული პროცესები მიმდინარეობს და ჩვენს წინაშე მკაფიო ჩანს ბრძოლა დემოკრატიასა და ავტორიტარიზმს შორის. მიმდინარეობს თუ არა ცივი ომი მსოფლიოში და რა უნდა გააკეთოს ცივილურმა სამყარომ პოზიციების განსამტკიცებლად? ანალიტიკოსები ამბობენ, რომ ახლა მთავარი ერთობის შენარჩუნება და უკრაინისთვის გამარჯვების უზრუნველყოფაა. საბა გუჯაბიძე რამდენიმე ცნობილი ანალიტიკოსის მოსაზრებებს გაეცნო და მათ შესახებ გვიამბობს. 300 დღეზე მეტია უკრაინაში რუსეთის ომი მიმდინარეობს. ანალიტიკოსები თვლიან, რომ ეს არის ღია ომი დემოკრატიასა და ავტორიტარიზმს შორის. ამაზე მიუთითებს ეს ორი კადრიც: ზელენსკი ვაშინგტონში, მედვედევი პეკინში. 10-თვიანი ომის განმავლობაში არაერთხელ დაისვა კითხვაც. არის კი მსოფლიო დღეს კლასიკური გაგებით ცივომში. ფიქრობ, არსებობს მსგავსებაც და განსხვავებაც. მთავარი განსხვავება ის არის, რომ ეს არ არის ორპოლუსიანი ომი, პირიქით ის მრავალპოლუსიანია. პროფესორი ოქსფორდის უნივერსიტეტიდან ამბობს, რომ პროცესები, რომელსაც მსოფლიოში თვალსვადენებთ, დემოკრატიის შესუსტებამ გამოიწვია, რასაც ხელი ისეთმა ძალებმა შეუწყვეს, როგორიცაა ჩინეთი, რუსეთი და ირანი. ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც გაცილებით სახიფათო ვითარებაში ვართ დღეს, ვიდრე ეს ცივი ომის დროს იყო, არის ის, რომ დემოკრატიულ მთავრობებს სხვადასხვა მიმართულებით აქვთ გამოწვევები. იქნება ეს არჩევნებში უცხო ქვეყნის ჩარევა არამხოლოდ ამერიკის, არამედ ევროპის ბევრ ქვეყანაში პროპაგანდა, კიბერშეტევები თუ სხვა. სწორედ დემოკრატიებში ტურბულენტობა და დასავლეთის არაერთგვაროვანი პოზიციები კრემლთან ურთიერთობაში შესაძლოა ყოფილიყო რუსეთის გათვლა, როცა კრემლი უკრაინაში ომს იწყებდა. ანალიტიკოსების თქმით, მოსკოვს მიაჩნდა, რომ დასავლეთს ერთიანობა და მყარი პოზიციები აკლდა. ანალიტიკოსები თვლიან, რომ რუსეთის გათვლა არ გამართლდა და მის სამხედრო შეჭრას უკრაინაში ამერიკამ პარტნიორ სახელმწიფოებთან ერთად მძლავრი პასუხი გასცა. შეერთებული შტატები, რომელიც დემოკრატიის შუქურაა, მარტო ვერ შეძლებს მსგავს პროცესებთან გამკლავებას. მარტო ამ პროცესს ვერც ევროპელი მოკავშირეები გაუმკლავდებიან. ჩვენ ერთად უნდა გავუმკლავდეთ გამოწვევებს. ჩვენ სწორედ ამას ვხედავთ უკრაინაში, რამაც ასეთი დიდი ეფექტი და გავლენა იქონია პროცესებზე. იმას, რომ დღეს დასავლეთი ერთიანია, როგორც არასდროს, ამას ამერიკელი და ევროპელი ოფიციალური პირები თავად ამბობენ და განმარტავენ, რომ ბრძოლა დემოკრატიისთვის დღეს უკრაინაზე გადის. დემოკრატიასა და
ავტორიტარიზმ შორის გლობალური კონკურენციის თვალსაზრისით საუკეთესო რაც შეგვიძლია გავაკეთოთ არის ის, რომ დავეხმაროთ უკრაინას მოიგოს ომი, რაც ნიშნავს მეტ იარაღს, მეტ საჰაერო თავდაცვას, მეტ ტანკს უკრაინაში. დარწმუნებული ვარ, უკრაინის საკითხი არის გამოცდა ამერიკის გლობალური ლიდერობის მომავლის და დემოკრატიული მმართველობისთვის. მსოფლიო დემოკრატიები რუსეთზე პასუხისმგებლობის დასაკისებლად ერთიან ნაბიჯებს დგამენ. კონგრესმენი კიტინგი ამბობს, რომ ეს მნიშვნელოვანია, თუმცა არასაკმარისი. ის, რასაც ამერიკის შეერთებული შტატები პარტნიორებთან ერთად აკეთებს უკრაინის დასახმარებლად, უპრეცედენტოა. მოკავშირეების ერთად დგომით პუტინის მიზნები ჩაიშალა. ვფიქრობ, რომ სახეზეა მკაფიო პასუხი, რომ უკან არ დავიხევთ. სამხედრო დახმარება უკრაინისთვის მნიშვნელოვანია, გრძელდება და გაიზრდება, თუმცა არანაკლებ მნიშვნელოვანია დემოკრატიებმა ვიზრუნონ შიდა პრობლემების მოგვარებაზე. დემოკრატი კონგრესმენის პოზიციას ანალიტიკოსები იზიარებენ. ფიქრობენ, რომ დემოკრატიულმა მთავრობებმა გამოწვევებს უნდა უპასუხონ და მისცენ მაგალითი ახალ დემოკრატიებს. პროფესორი გარტონი ოქსფორდის უნივერსიტეტიდან კი ამბობს, რომ დროა დასავლეთმა გაფართოება გააგრძელოს. Ukraine war gives an opportunity. ომი უკრაინაში იძლევა ევროკავშირის გაფართოების შესაძლებლობას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ტრანსატლანტიკური სტრატეგიის გადამწყვეტი მომენტი იქნება, კონკრეტულად ევროპული სტრატეგია, რომელიც იწყება ევროკავშირის გაფართოების რეალობად ქცევით. ბალკანეთისთვის, უკრაინისთვის, საქართველოსა და მოლდოვასთვის. ფიქრობ, ეს იქნება უდიდესი წვლილი ტრანსატლანტიკურ პარტნიორობაში. უკრაინის გამარჯობა მნიშვნელოვანია, რადგან ეს პროცესი გავლენას იქონიებს სხვა ავტორიტარულ ქვეყნებზე, ამბობენ ანალიტიკოსები. ყველაზე კარგი, რაც რუსეთისთვის გრძელვადიან პერსპექტივაში შეიძლება მოხდეს, არის ის, რომ მან წააგოს ომი უკრაინაში, ისევე როგორც 1945 წელს გერმანია დამარცხდა ომში. ეს იქნება შანსი რუსებისთვის გაუმჯობესონ საკუთარი ქვეყანა. ანალიტიკოსები ამბობენ, რომ ახლა დემოკრატიების ერთიანობა მნიშვნელოვანია, რადგან მეტოქე გაცილებით ძლიერია, ვიდრე საბჭოთა კავშირი იყო ცივი ომის დროს. არ ვფიქრობ, რომ ეს არის ახალი ცივი ომი, მაგრამ სიტუაცია გლობალურად გაცილებით რთულია სხვადასხვა მიმართულებით. ქვეყნებს, როგორიცაა ჩინეთი და რუსეთი, აქვთ უფრო მეტი ძალა და საშუალება, ვიდრე 50 წლის წინ ჰქონდა საბჭოთა კავშირს. ბრძოლა დემოკრატიასა და ავტორიტარიზმს შორის გრძელდება. ვაშინგტონში ყოფნის დროს ვოლოდიმირ ზელენსკიმ თქვა, რომ უკრაინა ცოცხალია და იბრძვის. მის უკან კი, როგორც ვაშინგტონი აცხადებს, ერთიანი და ძლიერი დასავლეთია, რომელიც უკრაინის დახმარებას გააგრძელებს იმდენ ხანს, სანამ ამის საჭიროება იქნება. რაიან ჰენდრიქსონი, ამერიკის მწვანე ბერეტების ყოფილი ჯარისკაცი და შეერთებული შტატების არმიის სპეციალური დანიშნულების ძალების თადარიგის ინჟინერია. დღეს ის უკრაინაში სამოქალაქო მოსახლეობას რუსული ნაღმებისგან და კასეტური ბომბების კომპონენტებისგან იცავს და როგორც მოხალისე უკრაინაში განმნაღმელად მუშაობს. მხოლოდ აგვისტოში მან პერსონალურად დაახლოებით 350 ნაღმი ამოიღო. რამდენად დიდია საფრთხე, რომელსაც რუსული ნაღმები წარმოადგენს მშვიდობიანი მოსახლეობისა და სამოქალაქო ინფრასტრუქტურისთვის? რაიანს მიკოლაევში სკაიპით ვესაუბრე. ის ამბობს, რომ რუსებმა უკრაინაში იმდენი ნაღმი დატოვეს, რომ ვერც ერთი ჩვენგანი სიცოცხლის განმავლობაში ვერ იტყვის იმას, რომ უკრაინა ნაღმებისგან გავწმინდეთო. Boom. Found it. No boom. რაიან ჰენდრიქსონს უკრაინაში საკუთარი ჰუმანიტარული მისია აქვს. გასაღები ჩავდა. მწვანე ბერეტების, ამერიკის არმიის სპეციალური დანიშნულების რაზმის თადარიგის ინჟინერი დეოკუპირებულ ტერიტორიებზე რუსების მიერ დატოვებულ ნაღმებს ანადგურებს. ეს მაძიუშიც მესიზმრება. პრობლემა იმაშია, რომ დრო მილიონჯერ გვამარცხებს. აქ ძალიან ბევრი საბრძოლო მასალაა, ძალიან ბევრი კასეტური ბომბი. There's too many munitions out here. უკან დახევის შემდეგ რუსებმა ასაფეთქებელი მოწყობილობები დატოვეს ბავშვების სათამაშოებში, კარადებზე, რომლებშიც ცოცხალი ცხოველები ყავდათ დამწყდეული და დაღუპული ადამიანების გვამებშიც კი. მსგავს ტაქტიკას დაჯგუფება ისლამური სახელმწიფო სირიაში, სამოქალაქო მოსახლეობისთვის მაქსიმალური ზიანის მისაყენებლად იყენებდა. ჰენდრიქსონი სწორედ მსგავსი საფრთხის გაუვნებელყოფას ცდილობს. If I could help one civilian, I შემიძლია რომ ერთ სამოქალაქო პირს დავეხმარო იმაში, რომ არ აფეთქდეს ან არ დაშავდეს. ძალიან მაგარია. იმიტომ რომ ნაღმზე ავღანეთში მე თავად ავფეთქდი და ბეწვზე გადავურჩი სიკვდილს. ტკივილი და წლების მანძილზე ხანგრძლივი რეაბილიტაცია გავიარე. მე სულ მახსოვს და არ მინდა სხვა ადამიანებმაც იგივე გამოსცადონ. ბავშვები არიან ძირითადად ის მიზეზი, რატომაც ვაკეთებ იმას, რასაც ვაკეთებ. რუსულმა ჯარმა უკან დახევამდე უკრაინაში დაახლოებით 200,000 კვადრატული კილომეტრი დანაღმა.
საერთო ჯამში ამ დროისთვის უკრაინა მსოფლიოში ნაღმებით ყველაზე მეტად დაბინძურებული ქვეყანაა. ამ ეტაპზე 200 000 კვადრატულ კილომეტრზე მეტი ტერიტორია შემოწმებული და გასუფთავებული არ არის და ეს მხოლოდ გათავისუფლებული ტერიტორიებია. რუსეთის მიერ გამოყენებული რაკეტებისა და ყუმბარების 10-დან 30%-ამდე არ ფეთქდება. ამის გამო უკრაინის ტერიტორიაზე მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ყველაზე დიდი რაოდენობის აუფეთქებელი საბრძოლო მასალაა მიმოფანტული. განმნაღმელები ძირითადად ორი სახის ნაღმებს ეძებენ: კასეტურ ან მახე ნაღმებს და საგზაო ნაღმებს. კასეტური ბომბები ასახიჩრებს და კლავს სამოქალაქო მოსახლეობას ყოველდღიურად. ტანკსაწინააღმდეგო და საგზაო ნაღმების გამო ჯარისკაცები და გამნაღმველები იღუპებიან. რამდენიმე დღის წინ სამი გამნაღმველი დავკარგეთ. ხუთი დღის წინ კიდევ ოთხი დაიღუპა. დღემდე უკრაინაში 900,000-ზე მეტი ნაღმია გააუვნებელყოფილი. ამაში ჰენდრიქსონსაც მიუძღვის საკუთარი წვლილი. აგვისტოში 324 იყო. ამ ტურის დროს კასეტური საბრძოლო მასალა ასობით. გულახდილად რომ თქვა ალბათ 1000-ობით კასეტური ასაფეთქებელი და ისიც ჩვენს ძალიან პატარა ტერიტორიაზე. უკრაინის მთავრობა აცხადებს, რომ ნაღმებისგან ქვეყნის ტერიტორიის გასუფთავებას სულ მცირე 7 წელი დასჭირდება. ჰენდრიქსონი კი, რომელმაც ავღანეთის მისიაში რვაჯერ იმსახურა, ამბობს, რომ ეს ხანგრძლივი საქმე იქნება, თუმცა იმეც იტოვებს, რომ ტექნოლოგია სწრაფად განვითარდება. დღემდე ვპოულობთ პირველი და მეორე მსოფლიო ომიდან დარჩენილ ნაღმებს. ასე არ არის? იგივე იქნება აქაც. ეს ყველაფერი გულგასატეხია, მაგრამ შეიძლება ასე არ იყოს. უკრაინაში მიმდინარე ომი განნაღმის ტექნოლოგიის ძალიან სწრაფ განვითარებას უწყობს ხელს. მაგრამ არ მგონია ჩვენი სიცოცხლის მანძილზე ვინმე შეძლოს იმის თქმა, რომ 100%-იან გარანტიას გაძლევთ, რომ უკრაინაში ნაღმების პრობლემა აღარ არსებობს. არ მგონია ამის თქმა შესაძლებელი იყოს. ახლა ყველაზე დიდი პრიორიტეტი მოსახლეობის დაცვაა. ერთი საათი მანქანით ხერსონამდე მივდივართ. შემდეგ ყველაფერი იმ დღის მისიაზეა დამოკიდებული. მისიას კი ამინდი განსაზღვრავს. თუ თბილა მიწა გაყინული არ არის და თხრა შეგვიძლია, მივდივართ და გზებს ვასუფთავებთ. ძირითადად კრიტიკულ ინფრასტრუქტურასთან მისასვლელად. როცა ამოთხრა რთულია, გიწევს ის ხელსაწყო, რომლითაც თხრი ძალის გამოყენებით ჩაარჭო მიწაში ნაღმის ამოსათხრელად, რაც ძალიან საშიშია. ეს არ უნდა გააკეთო. თუ მიწა გაყინულია, ძირითად შემთხვევაში იმ ადგილს ვნიშნავთ, ვადგენთ დიაგრამას და შემდეგ უკან ვბრუნდებით მაშინ, როცა მიწა გაუყვება. თუმცა ზამთარს შესაძლებლობებიც მოაქვს. ზამთარში ფოთლები ცვივა, რაც საშუალებას გვაძლევს ტყეებში მახე ნაღმები უფრო ადვილად დავინახოთ. ასევე, სანამ თოვლი მოვა, კასეტური ბომბების დანახვა უკეთესად შეგვიძლია, რადგან ბალახი მიწას არ ფარავს და ახლა მათი დანახვა ძალიან ადვილია. მაგრამ მას შემდეგ, რაც თოვლი მოვა, ყველაფერი გართულდება. და შემდეგ, როცა გაზაფხული მოვა და ბალახი ამოვა. ეს გაზაფხული უკრაინაში ძალიან სახიფათო იქნება. მე ცხოველები მიყვარს და ჩემი დიდი წუხილი ისიც არის, რომ გაზაფხულის მოსვლასთან ერთად შინაური ცხოველებიც გავლენ მინდორში და ეს ძალიან ცუდი იქნება. შეერთებული შტატების მთავრობამ უკრაინაში განნაღმვის სამუშაოებზე 92 მილიონი დოლარი გამოყო 2023 წლისთვის. ამ თანხაში უკრაინაში ლიცენზირებულ განნაღმელთა წვრთნა და აღჭურვაც შედის. როგორც ჰენდრიქსონმა აღმოაჩინა, უკრაინაში ლიცენზიის ქონა აუცილებელია. კომბაინის შემდეგ და კიდევ კომბაინი. გზაზე მთელი ველი კომბაინების სასაფლაოს გავდა. ტერიტორიული თავდაცვის ერთ დანაყოფში გავერთიანდი და ასე დავიწყე გამნაღმველობა უკრაინაში. მაგრამ უკრაინაში ეს კანონიერი არ არის. თურმე უნდა გქონდეს გამნაღმელის ლიცენზია და უკრაინაში უნდა იყოს სერტიფიცირებული. ასე რომ ამჯერად უკან დაბრუნების შემდეგ უკრაინის გამნაღმველ რაზმს შევუერთდი და მასთან ერთად მუშაობ. ახლა უკრაინულ ლიცენზიას ველოდები და როგორც კი მას ავიღებ, გავიქცევი ისევ მინდვრებში და გავაგრძელებ იმ საქმის კეთებას, რომელსაც თურმე პირველ ჯერზე არაკანონიერად ვაკეთებდი. დღეს უკრაინის მთავრობას განმნაღმელთა დაახლოებით 200 რაზმი ჰყავს, თითოში დაახლოებით 5 ადამიანით. მომავალი წლისთვის ამერიკის, კანადის, საფრანგეთის და სხვა ქვეყნების დახმარებით კიევი ამ რაზმების რაოდენობის გაორმაგებას გეგმავს. ჰენდრიქსონის საკუთარი ჰუმანიტარული მისიის გაგრძელებას მომავალ წელსაც აპირებს. ის დროის ნაწილს უკრაინაში ატარებს, ნაწილს კი შეერთებულ შტატებში. ამბობს, რომ სახლში დაბრუნების შემდეგ ყოველჯერზე ცდილობს შემოწირულობებით განნაღმელებისთვის საჭირო აღჭურვილობის კომპლექტები შეაგროვოს, რომლებსაც შემდეგ უკრაინელებს გადასცემს. ია მეორმიშვილი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. დღეს ამით დავამთავრებთ. თქვენ უყურებთ ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემას ხედვა ვაშინგტონიდან. მე ია მეორმიშვილი ვარ. ჩვენ მომავალ შაბათს დაუბრუნდებით ეთერში. მანამდე კი, როგორც ყოველთვის, გიწევთ შემოგვიერთდეთ ჩვენი ფეისბუქის, ინსტაგრამის, ტვიტერისა და იუთუბის ოფიციალურ გვერდებზე და გაეცნოთ ჩვენი გუნდის მიერ ამერიკის დედაქალაქიდან თქვენთვის მომზადებულ სტატიებს და რეპორტაჟებს. მე დროებით გემშვიდობებით, თქვენ კი გახსოვდეთ, რომ ამერიკის ხმა ინფორმაციის
სანდო წყაროა.